ზოგჯერ რთულია შეარჩიოთ თუ რომელი აგურია თქვენთვის უფრო შესაფერისი. მოდით გავარჩიოთ. ეს ხელნაკეთი აგურია. ის შენობას ხასიათს აძლევს, მიყავს ინტერიერი უფრო სიძველისკენ და გვამოგზაურებს დროში. ის შესანიშნავია თუ კი მშვიდი, მყუდრო ატმოსფერო შექმნა გსურთ. კარგია რუსტიკული სახლებისთვის, ტრადიციული ადგილებისთვის, მარნებსა თუ ქართული სტილის რესტორნებისთვის და არა მარტო. ეს კი სწორი დაპრესილი აგურებია. ის შესანიშნავია, რადგან თან სწორი და იდეალურია, თან აგურია. ეს იმას ნიშნავს, რომ მსგავსი ჩამოსხმული ფილებისგან განსხვავებით ის არ იღებება და ფერი ბუნებრივია. ამიტომ კედელზე თუნდაც ერთ ფერში გადაწყვეტისას ფერები ნახევარი ტონით თამაშობს და ზუსტად ეს ქმნის რეალურ ბუნებრივ ფერთა გამას, რომ კედელზე მდიდრული ბუნებრივი აგურია და არა შეღებილი ერთფეროვანი მასალა, რომელიც ხშირად მოსაბეზრებელია. დაპრესილი აგურის ფილებს უამრავი ზომის და ფერის კომბინაცია აქვს. სუპერმარტივია მისგან სხვადასხვა დიზაინის აწყობა. შეიძლება დაალაგდეს როგორც ტრადიციული წყობით, ასევე პანელურად და აგურს საერთოდ არ გავდეს. ის უფრო თანამედროვე ფასადებს უხდება და განსაკუთრებით ეხლა ტრენდულ მართკუთხედ თანამედროვე სახლის კედლებს. რომელი აგური? ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული თუ რა სტილის სახლი გაქვთ. განსხვავება ბევრია ვიზუალურის გარდა. დაპრესილი მაგალითად ადვილია გასაწმენდად, ხოლო რელიეფური ძალიან კარგად მალავს კედლის ნაკლოვანებებს. მეტი ინფორმაციისთვის კი გვეწვიეთ წერეთლის 140-ში.